Rakonebas flops de Dakalakis Meri Sahamtipo Mohelebis Mirgamo Cornebuli Declaratia Bismichet, Twilis Mericolazo Pavaria, Swa Bauriatas Termet, Dorietas Tormets Lebis Declaratia Churistic Missar Sebos, Ugulas Artsbina, Artsakutari Automacana, Dart Pasiani Carl de Bigachnia. Georgi Ugulava, Tbilisis Meri, Avs Meugle, Lela Kiladze da Khutishvili, 2011 წელს შევსებული დეკლარაციის მიხედვით ქალაქის მერს არც უძრავი და არც მოძრავი ქონება არ გააჩნია. Არაფერი შეცვლილა 2012 წლის 11 მაისს შევსებულ დეკლარაციაშიც. Არ ფლობს არც ფასიან ქაღალდებს. Ალბათ მერის მიერ ნაკირობის სახში ცხოვრობს, არ ვიცი ეს მას უნდა კითხოთ. Ღრმად არასერიოზულია და ტყუილის მასშტაბი ყველაზე კარგად მაჩანს, რა თქმა უნდა. 185 ლარი TBC ბანკში, 8000 ლარი საქართველოს ბანკში. ეს გიგი უგულავას მიმდინარე ანგარიშებია. ხელფასის სახით დედაქალაქის მერს 2012 წელს 95400 ლარი ერიცხება. შაშანდელი ხელფასი კი 92362 ლარი იყო. 5555 ლარს ხარჯავს უგულავა შვილების განათლებაზე. Არც წელს და არც შარშანს საჩუქარი, რომელიც 500 ლარს აღემატება არ მიუღია. Ჯელობა უგულავას ქონების შესახებაც მის დეკლარაციაზე დაყრდნობით არის შეუძლებელი, იმიტომ რომ ყველამ ძალიან კარგად იცის დღეს საქართველოში ყველაზე მდიდარ მილიარდელ ორიგარქებსაც კი არანაირი ქონება ამ დეკლარაციაში რეგისტრირებული არ აქვს. Ugulavas მეუღლე ლელა კილაძე პრეზიდენტის ადმინისტრაციაში კულტურულ ღონისძიებათა სამსახურის უფროსია. 2011 წლის 6 მაისს შევსებულ დეკლარაციაში მის სახელზე მხოლოდ წყნეთის გზატკეცილზე 37 კვადრატულ მეტრი ფართობის ბინა ფიქსირდება. კილაძე სხვა არც მოძრავი და არც უძრავი ქონება არ გააჩნია. Არ ფლობს ფასიან ქაღალდებს. Საქართველოს ბანკში მიმდინარე ანგარიშზე 12000 ლარი ერიცხება. ხელფასის სახით კილაძე წელიწადში 41770 ლარს იღებს. ეს მან უნდა შეასრულოს კეთილ სინდისიერად, თუმცა ყოფილა შემთხვევები, როდესაც თანამდებობის პირებს არ შეუსრულებიათ ეს დაკისრებული ვალდებულება და ვთქვათ, რაღაც გარკვეული ქონების შესახებ ინფორმაცია არ შეუტანიათ დეკლარაციაში. Რამდენად რეალურია ქალაქის მერის ქონებრივი დეკლარაცია და თუ რეალურია მაშინ საცხოვრობს გიგი უგულავა? Კითხვებზე პასუხისგაცემა მერიაში არის უმეს.